მოგესალმებით, გაგაცნობთ შაბათის პრესის მთავარ თემებს. კურის პალიტრის მთავარი თემა გახლავთ ხვედელიანის ახალციხის სასამართლო დარბაზიდან გათავისუფლება. გაზეთი გვთავაზობს ვრცელ ინტერვიუს ექსპერტ გოგი ხუციშვილთან. ხუციშვილი მიიჩნევს, რომ სამეგრელოში აღმოჩენილი კასრების შემდეგ დღეს შეიძლება მოსახლეობისთვის ქართული ოცნება მიუღებელიც რომ გახდეს, ნაციონალები ხელისუფლებაში მაინც ვერ დაბრუნდნენ, მეტიც მათი გაქრობის პროცესი იწყება. Კვირის ქრონიკა ვრცელ სტატიას უძღვნის, ასევე ახალციხეში მომხდარ ფაქტს. შეგახსენებთ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა 116 კილოგრამი ჰეროინი ამოიღეს საპირთო მანქანიდან. ამ ფაქტზე დაკავებული არიან თურქეთისა და მოლდოვის რესპუბლიკის მოქალაქეები. აქ ინტერვიუ არის მამუკა არეშიძესთან, ექსპერტთან, და არეშიძე მიიჩნევს, რომ ყოფილი ხელისუფლება, კონკრეტულად მერაბიშვილი და მისი კლანი, ელიტურ ნარკობარონებს მფარველობდა. გაზეთი ვერსია ასევე ამავე თემას ეხმაურება. აქ ამ გაზეთის ფურცლებიდან პარლამენტის თავდაცვისა და უსაფრთხოების კომიტეტის თავმჯდომარე ერეკლის სესიაშვილი გვპირდება, რომ არსებობს საერთაშორისო მექანიზმები, რითაც ქვეყანაში დანაშაულებრივი სქემა დამარცხდება. ვერსიას ფურცლებზე გედევან ფოფხაძე, ბორჯომის მაჟორიტარი დეპუტატი ქართული ოცნებიდან, მამუკა ხვედელიანს, უკვე ყოფილ ბრალდებულს, რომელიც ბრალდებული იყო ადამიანის, კერძოდ კი მამაკაცის სკამის ფეხით გაუპატიურებაში, ადანაშაულებს 22 წლის ბიჭის მკვლელობაში, და ფოფხაძე აცხადებს, რომ არ არის გამორიცხული სასამართლოს, კვლავ გამამართლებელი განაჩენი გამოეტანა, იმ შემთხვევაშიც კი თუ პროკურატურა ხვედელიანს დაადანაშაულებდა და ანუ ხვედელიანს ბრალს წაუყენებდა რევაზ არუცევის მკვლელობაში. ასავალ-დასავალის ფურცლებიდან ვახაგან ჩახალიანი ოცნებას ატყობინებს, რომ ჯავახეთში სიტუაცია საგანგაშოა, რომ აქ ისევ ბატონობს სააკაშვილი და მისი წარმომადგენლები. ჩახალიანი აქცენტს აკეთებს სამხრეთის კარიბჭესთან მიცემულ ინტერვიუზე ასავალ-დასავალის სტატიის ავტორთან და აცხადებს, რომ ეს ინტერვიუ არის საკმაოდ მწვავე და მინდა გითხრათ, რომ ამ ინტერვიუშიც ჩახალიანი აცხადებს, რომ ჯავახეთს კვლავ ძველი რეჟიმის ნარჩენები მართავენ. ამავე გაზეთის ფურცლებიდან ხაინდრავა ცდილობს დაგვარწმუნოს, რომ კუბლაშვილის იმპიჩმენტის საკითხი აუცილებლად დადგება. გაზეთ რაორაოს მთავარი სტატია, როგორ ერთობოდნენ ნაციონალები ერთმანეთის ცოლებით. გაზეთ ინტერვიუს გვთავაზობს ლალი მოროშკინასთან და მოროშკინა აცხადებს, რომ სააკაშვილს სექსუალური გადახრა აქვს და იგი ამ კადრებს ერექციის ასამაღლებლად უყურებდა. მოროშკინა საუბრობს იმ კადრებზე, რომლებიც გადაღებულ იქნა ყოფილი ხელისუფლების პირობებში და რომლებიც შემდგომ აღმოჩენილ იქნა სამეგრელოში. ეს გახლავთ ორშაბათის პრესის მთავარი თემები. ჩვენ მომავალი პრესის დაიჯესტამდე გვხვდებით.